მამაჩემმა რომ გურიიდან ქათმები ჩამომიყვანა, ამბის შესახებ კი მოგიყევით. ეგეც გითხარით, რომ გადაჭამეს და გადახრეს აქაურობა. ვუპირებდი, რომ გამემწესებია გურიაში, მაგრამ მოიკრუხა. მოდი მამი. ეხლა მე და ესმამ უნდა გავუკეთოთ ახალი ბუდე. ესე ერთი ძველი რკინის კალათი მოვძებნეთ. მეუღლე ღელავს. კაი, გაისეირნე ცოტა, გაისეირნე. ცოტა გაისეირნოს. კვერცხები ნახე? კვერცხებს ჯერ არ მინახავს, ახლა ვნახოთ. ამაში ჩავუწყოთ ეხლა ეს თივა კარგად. იცოდე, ეს ჩაუფინოთ მაგაში კარგად, კვერცხები არ გაუტეხოთ. ამან ჯერ ჩაუფინე და მე. მოიცე. ეს ტილო ჩაუფინოთ კარგად. მოიცე. აი ესე ჩაუფინოთ, რომ თბილად და ლამაზად იყოს. როგორ დაუფარებია კვერცხებზე ნახე, სულ თბილებია. რამდენი მოგროვდა კვერცხი მამი? მე გადავითვალე ის ქათამი ხრეკდა და მე მგონი ხელს მიშლიდა 13 დავითვალე, რადგან ხელს მიშლიდა. ხო, 13 კაია. ისე წესით 20 უნდა ქონდეს, ან 21, მაგრამ რა უშავს, 13-ზე ჩვენივრად დაჯდება. რამდენ დღეში გამოჩეკავს მე რა გითხარი შენ ხომ გასწავლე? 7 8 9 10 11 12 ერთიც უნდა იყოს. 13-ია უკვე. ცოტა გადავაფაროთ ჩვენს თვითონ როგორც გადააფარა ისე. ხო. ცოტა გაისეირნოს არა უშავს. ამ სუბუქებულია ეს როგორ გაუძლებს 21 დღე ამას ჯდომას. არ იცი? რამე გადასაფარებელი გვინდა და? ეჯექი და ეჯექი. უნდა გადავფაროთ ქათამს? ხო, კაი. ფრთხილად. შეშინებულია. ის მამალი ნახა და იმის მერე. კაი. კაი, არ გატეხო, გაგიტყდება მას კვერცხები, გაგიტყდება. ეხლა წავიყვანოთ წისქვილში, შევიყვანოთ და იქ დავაბინავოთ. მაინც უფქებს ეგრე? ეხ მერე გადავაძრობთ, რომ დაბუდდება და დამშვიდდება. ეხლა ღელავს. შენ მთავარია ყოველ დღე მიხვიდე, წყალი დაალევინო და საჭმელი აჭამო და ცოტა გაასეირნო. ნახოთ რა გამოგვივა. რო გამოიჩეკებიან ჭრელი წიწილები. ჭრელები იქნებიან? აბა, დედაც ჭრელი ყავს და მამაც და. ნახოთ რა იქნება. აი, მე მგონი ჩაწმარდა უკვე. ჩემს სიხარულს არ ქონდა საზღვარი, ბებია რომ გამატანდა გამოსაკრუხებლად. წავიყვანდი და ღელეში ჩავაყოფიებდი, ესე ჩავყოფ დავასველებდი. და მერე გოდორში ჩავამწყდებდით ორი დღე რომ გამოკრუხებული. ინდაურია ძალიან აბდალი. შეგიძლია ერთხელ დასვა, მერე წიწილებს რომ გამოჩეკავს, გამოაცალო და კიდე კვერცხები შეულაგო, კიდე ზის სულელივი. რა გიხარია? მაინდაური ზის ეგრე? ინდაური ზის ასე სულელივით. შენი კლასელები შეიძლება დაუპატიჟოთ და ვაჩვენოთ მერე წიწილები. აუ! გაგიჟდებიან, ნანახიც არ ეყოლებათ მაგათ, არა? ზოგიერთს კი აქვს მე მგონი სოფელი, ზოგიერთს. მაგრამ წიწილები ასე კრუხები და ამბები შენს თანაკლასელებს კი არა, მე მგონი ჩემებსაც აღარა აქვს ნანახი. სულ სხვა გეგმა მქონდა და სულ სხვა ამბავი გამოვიდა. მინდოდა გურიაში გამემწესებია, მაგრამ არ გამოვიდა. მე მერე არ და წავიყვანთ. წიწილებიანად? ხო თქვი უნდა წაიყვანო და მე იქ გამოჩეკავ წიწილებიან. ხო, შეიძლება, მასეც შეიძლება, ყველაფერი შეიძლება. მე იქ ქართებთან ერთად გეერთობა. ქართებთან ერთად სხვა ქათმებთან ერთად, გურულ ქათმებთან ერთად გეერთობა. ბაბუა გადაირევა, ჩვენ ჩამოგვიყვანა და ახლა უკან უნდა წაუყვანოთ. ბაბუა კი. თან წიწილებიანად. ნახოთ. რა გამოვა ვნახოთ..